გამარჯობა, დღეს 4 აპრილია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1965 წლის 4 აპრილს დაიბადა ამერიკელი მსახიობი და მომღერალი რობერტ დაუნი უმცროსი. მას კარიერის მანძილზე მიღებული აქვს არაერთი ჯილდო, მათ შორის სამი ოქროს გლობუსი. მიუხედავად ძალიან წარმატებული ჰოლივუდური კარიერისა, მას ჯერჯერობით ოსკარი არ აქვს მიღებული. 1987 წლის 4 აპრილს დაიბადა გერმანელი ფეხბურთელი სამი ხედირა. მას კარიერის მანძილზე მოგებული აქვს უამრავი ტიტული, მათ შორის გერმანიის ჩემპიონატი, ესპანეთის ჩემპიონატი, ჩემპიონთა ლიგა, იტალიის ჩემპიონატი და მრავალი სხვა. 1979 წლის 4 აპრილს დაიბადა ავსტრალიელი მსახიობი ჰიტ ლეჯერი. მისი ყველაზე დიდი აღიარება უკავშირდება მის მიერ შესრულებულ ჯოკერის როლს 2008 წლის ფილმში ბნელი რაინდი. მას ამ როლისთვის მიენიჭა ოსკარი და ოქროს გლობუსი 2009 წელს მისი გარდაცვალების შემდეგ. 1993 წლის 4 აპრილს დაიბადა ამერიკელი კალათბურთელი ფრენკ კამინსკი. 1991 წლის 4 აპრილს დაიბადა ამერიკელი ჩოგბურთელი ასია მუჰამადი. 2003 წლის 4 აპრილს დაიბადა ინგლისელი ფეხბურთელი ჰარვი ელიოტი. ის 2019 წლიდან ლივერპულის ფეხბურთელია. 1987 წლის 4 აპრილს დაიბადა კანადელი მსახიობი სარა გადონი. 1992 წლის 4 აპრილს დაიბადა ამერიკელი იუთუბერი, მომღერალი და კომიკოსი რიკი დილონი. 1985 წლის 4 აპრილს დაიბადა ესპანელი ყოფილი კალათბურთელი რუდი ფერნანდესი. 1899 წლის 4 აპრილს დაიბადა ქართველი მომღერალი, პედაგოგი, საქართველოს სახალხო არტისტი დავით ბადრიძე. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.